მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, ჩემო ლამაზებო, მე თქვენთან ახლა მოვედი საჯარო გაშლით, რა გზავნილის გადმოცემას ცდილობს ახლა სამყარო თქვენთვის. მას ასე დავიწყოთ და ვიკითხოთ, რა გზავნილის გადმოცემას ცდილობს სამყარო თქვენთვის, რა უნდა იცოდეთ ახლა, რა გზავნილს გიგზავნით სამყარო. მას ასე ჩემო ძვირფასებო, მე მინდა გითხრათ, რომ ახლა თქვენ ხართ მდგომარეობაში, სადაც განიცდით შინაგან გრევას, განიცდით მდგომარეობას, რომელიც თქვენ აღარ განიჭებთ ემოციურ კმაყოფილებას, გინდათ ამ მდგომარეობის დასრულება და ყველაფრის ახლიდან აშენება, ყველაფერი ძველი რაც იყო, რომელსაც უკვე თქვენთან არ მოაქვს ემოციური სიხარული, გსურთ ამ მდგომარეობის დასრულება. თქვენთან ახლა ხდება დიდი ქაოსი, მაგრამ ვერ ტოვებთ ამ მდგომარეობას, რადგან ხართ ამ მდგომარეობაზე მიჯაჭვული და გიჭირთ ყველაფრის მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ვერ გძნობთ თავს, კარგად გსურთ ყველაფრის დასრულება, ახლიდან დაწყება, ვერ ტოვებთ ამ მდგომარეობას, რადგან ხართ ამ მდგომარეობაზე მიჯაჭვული. არ ვიცით, ეს მდგომარეობა ყველამ თქვენ თავზე აიღეთ, მოარგეთ თქვენ სიტუაციაზე, ვინ იმყოფებით, რა საკითხში იმყოფებით ახლა ამ მდგომარეობაში, გაშლა საჯაროა და ყველამ ინფორმაცია უნდა აიღოთ თქვენს თავზე, მაგრამ გვაჩვენებს, რომ აქ არის მდგომარეობა, რომელიც ძალიან ქაოსურია, არ განიჭებთ ემოციურ სიამოვნებას, გსურთ დასრულება, მაგრამ ვერ სტოვებთ ამ მდგომარეობას, რადგან ხართ მიჯაჭვული, მაგრამ აქ არის სამყაროსგან გზავნილი, რომ თქვენ თუ დააფასებთ თქვენ თავს, მიიღებთ თქვენს თავს და პირველ ადგილზე დააყენებთ თქვენს თავს, ეს პრობლემები ბუნებრივად მოგვარდება სიკეთით და წარმატებულად, ასევე მოგეცემათ საშუალება ახალი შესაძლებლობების, თუ ეს ეხება ურთიერთობას, ეს მდგომარეობა მოგეცემათ, თუ თქვენ დააფასებთ თქვენს თავს, საკუთარ თავს დააყენებთ პირველ ადგილზე, მოგეცემათ გადახვიდეთ ახალ ურთიერთობაში, შემოუშვათ თქვენს ცხოვრებაში ახალი ადამიანი, ან თუ რამე სიტუაცია მოარგეთ თქვენს თავზე, გრძნობთ ასე ქაოსურად თავს, მოგეცემათ, რომ ეს სიტუაცია თუ დააფასებთ თქვენს თავს, მოგეცემათ ეს სიტუაცია მოგვარდეს, გაგიჩნდეთ ახალი იდეები, გქონდეთ გეგმები, მიზნები, დასახოთ მიზნები და ყველაფერი სიახლე შემოიტანოთ
თქვენს ცხოვრებაში, ანუ სამყაროსგან არის გზავნილი მდგომარეობა, რომელიც თქვენ გაგდეთ ახლა ემოციურ ქაოსში, ნგრევაში და სტრესში, რომელზეც ხართ მიჯაჭვული და ვერ ასრულებთ, სამყარო გაძლევთ პასუხს და გეუბნევათ, თუ თქვენ დააფასებთ თქვენს თავს და დააყენებთ პირველ ადგილზე, ყველაფერი ეს მოგვარდება ბუნებრივად, თქვენ გექნებათ ახალი შესაძლებლობები განვითარებაში, ურთიერთობის განვითარებაში და ახალი შანსები ყველაფერში. ასე რომ ჩემო ძვირფასებო, მოусმინეთ სამყაროს, მიიღეთ რჩევები და დააფასეთ თქვენი